ლიბერთი ბანკის სოციალური ბარათის მფლობელებს და უფროსი თაობის მომხმარებლებს ფარმადეპოს სააფთიაქო ქსელში 2200-ზე მეტი დასახელების მედიკამენტის შეძენა ყოველდღიურად ყველაზე დაბალ ფასად შეეძლებათ. ფასდაკლების მიღება შესაძლებელი იქნება ლიბერთი ბანკის სოციალური ბარათით გადახდის დროს. Სპეციალური ფასით სარგებლობა ლიბერთის სოციალური ბარათის მქონე მილიონზე მეტ ადამიანს შეეძლება. Liberty's უფროსი თაობის მომხმარებლები და სოციალური ბარათის მფლობელები საქართველოს მასშტაბით 250-ზე მეტ აფთიაქში 2200-ზე მეტი დასახელების ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების შეძენას ყოველდღიურად ყველაზე დაბალ ფასად შეძლებენ. სპეციალური ფასები Liberty ბანკისა და ფარმადეპოს შორის გაფორმებული მემორანდუმით დაწესდა. სპეციალური ფასები გავრცელდება Liberty ბანკის ბარათით გადახდისას ყველაზე მოთხოვნად მედიკამენტებზე. ამას გარდა ყველა სხვა დასახელების მედიკამენტებზე, როგორც სარეცეპტო, ასევე არასა რეცეპტოზე უფროსი თაობის წარმომადგენლები და ლიბერთის სოციალური ბარათის მფლობელები ფარმადეპოს ქსელში 25%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებენ. დღევანდელი შეთანხმების შედეგად ჩვენი სოციალური სარგოს მიმღებები, ჩვენი მომხმარებლები, რომლებიც თანხებს იღებენ ლიბერთი ბანკის ბარათების მეშვეობით, ასეთი არის მილიონზე მეტი ადამიანი. დღეიდან ფარმადეპოს ქსელში ისარგებლებენ განსაკუთრებული ფასდაკლებებით, რომელიც შესაძლებლობას მისცემთ, რომ საუკეთესო ფასად, ყოველდღიურად ნებისმიერ მომენტში საუკეთესო ფასად შეძინონ მედიკამენტები მათთვის საჭირო. ეს ფასდაკლება ყველა მედიკამენტზე გავრცელდება 25%-ის ოდენობით, ხოლო მთავარ ჯგუფებზე, ქრონიკული მედიკამენტების ჯგუფებზე, რომლებიც მოთხოვნა ყველაზე მაღალია, იქნება უპროცენტო მაღალი 33-36%-იანი ფასდაკლება და ხას უსვამ ეს ყოველდღიურად ნებისმიერ მომენტში მოხდება ფარმადეკოს მთელ ქსელში ლიბერთი ბანკის ბარათებით მედიკამენტების შეძენის შემთხვევაში. და ეს არის ლიბერთი ბანკის ახალი ლიბერთი სტრატეგიის ნაწილი და ჩვენ ვაცხადებთ, რომ ჩვენი მთავარი საზრუნავი არის ჩვენი მომხმარებელი ადამიანი, როგორც ღირებულება და შესაბამისად ყველა ჩვენი შეთავაზება, ჩვენი პროდუქტები, ჩვენი პირობები მორგებული ამაზე, რომ ისეთი შეთავაზება გაუკეთოთ ხალ ადამიანს, რომელიც მათ ჭირდება, პრობლემებს მოუგვარებს, დაეხმარება და მათ საჭიროებს უპასუხებს. განსაკუთრებული შეთავაზებები და ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად დაბალი ფასი ვრცელდება ისეთ ძალიან მოთხოვნად ქრონიკული დაავადებების სამკურნალო ჯგუფებზე, როგორც გახლავთ თქვა გულსისხლძარღვთა, ანტიკოაგულანტური, ენდოკრინული, ოფთალმოლოგიური, დიაბეტური ჯგუფები, რომელზეც გავრცელდება ბაზარზე ყველაზე დაბალი ფასის პირობა. ამავდროულად მნიშვნელოვანია, რომ სხვა ნებისმიერ დანარჩენ მედიკამენტზე, იქნება ეს თქვა ქრონიკულად მისაღები მედიკამენტები თუ სიმპტომურად სამკურნალო წამლები, ამ მედიკამენტებზეც გავრცელდება 25%-იანი ფასდაკლება და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს შეთავაზება იქნება კვირის ნებისმიერ დღეს ხელმისაწვდომი ლიბერთის სოციალური ბარათით გადახდის დროს.